და ყველას გამარჯობა, მე მქვია ერეკლე და დღეს ჩვენ ვითამაშებთ ბერის ფრიზან რანს, მაგრამ დღეს ჩემთან ერთად არის ჩემი მეგობარი ნეო. ყველას მოგესალმებით, ეს არის ჩემი პირველი ვიდეო ერეკლესთან ერთად და იმედია კიდევ ვნახავთ და ძალიან მიხარია. მოდი აუცილებლად ნეო, უი. დავიწყოთ. მეგობრებო, არ დაგავიწყდეთ, ეხლავე დასვათ ლაიკი და მოაწეროთ ჩემი არხი, იმიტომ რომ ანუ 100 ხელმომწერამდე დარჩა მარტო ერთი ცალი და აუცილებლად მოაწერეთ ხელი. მე კიდევ ამასობაში უყვაი, აქ ვარ, მოდი ეს გავიაროთ, ვაიმე, კინაღამ ჩავარვდი. ნეო, ნუ როგორ ხარ? კარგად, როგორ უნდა ვიყო? რა ვიცი, ეგ რაღაცა სირთულეები გაქვს. არა. კარგი, მოდი გავხსნათ ეს ვენტილაცია. ამაზე ადვილი რამე ჯერ არ გამივლიავს. კარგი, მოდი დავიცადოთ სანამ ეს ბერი სხვა ადგილას წავა. დავაჭიროთ იმ ღილაკს, რომ ვენტილაცია გაიხსნას და გავექცეთ მაგ ტიპს. ნუი, დაგვინახა უკვე და ნეო სწრაფად ღილაკს დააჭირე. გააჭირე. აუ, დამიჭირეს, დამელოდე. აი, კარგი, გელოდები, ეხლა ავალ ტრუბაზე და დაგელოდები. მოკლედ მეგობრებო, ნეო მოკლეს და ეხლა თავიდან უნდა გააკეთოს. მე უკვე ბერისგან გავიქეცი. ფუფ. ნუ ნეო, სად ხარ? გაგასწარი უკვე, წამო. და აქ მეგობრებო, ეხლა უნდა ფრთხილად გავიაროთ აი მაგ მომენტზე. ეს ისე რთული მომენტია. ვინმე მეგობრებო, და ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. გელოდები. ზოგადად. ვსიო, ჩვენ უკვე აბაზანაში ვართ, სადაც აი ეს უნდა გავაღოთ ჯერ ეს კარი და ავიღოთ ნიჩაბი. ნიჩაბი, ხო? წესით როგორც ვიცი, აი აქ უნდა დაიწყოთ რა. მოდი დავიწყოთ. ოპა, ჩვენ უკვე გამოქვაბულში ვართ და მოდი დავი. კაც გაგვიქრა. ნიჩაბი გაგვითხრა, უბრალოდ ნეოს ეს სიტყვა აერია რუსულში. ნეო, აქ ფრთხილად უნდა ვიყოთ, რომ არ ჩავარდეს მთლიანად ეს ფრთხილად. ეს ძალიან ადვილია. ადვილი ვთქვი და კინაღამ მე თვითონაც ჩავარვდი. ახლა იქით უნდა წავიდეთ, როგორც ის არის გვაჩვენებს და აქ ფრთხილად იყავი. ხო, აქ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ, ნეო, იმიტომ რომ ეს რაღაცა მაგმას კუბი არის. სწრაფად მეგობარო. მოკვდი. ეხლა ყველაფერი თავიდან, ნუ სადაც მე ვიდექი, იქ უნდა ყოფილიყავ. მე კიდევ სწრაფად გავიბენ იქით და დაგელოდები. ოი. ნუ სად ხარ? მოვდივარ, დამელოდე. აქ იმ სადაც მე ვიდექი, იქ დაიმალე. მაგრამ რომ ვიდექი და მოვკვდი, ალბათ რაღაც ბაგი იყო ისევ თავიდან. ალბათ ხო. ნუ სად არის ის ბურთი? რაღაცა უკვე ვეღარ ვხედავ. ისევ მოვკვლავ ბაგით. ბაგი გკლავს. დაწერეთ მერე კომენტარებში, როგორ მოგეწონათ ჩემთან ერთად გადაღება, ღირს თუ არა გაგრძელება. ნუ ჩემი აზრით ღირს მეგობრებო. ნუ თუ თქვენ დაწერთ რაღაცა მიზეზის გამო რომ ნეო ცუდად თამაშობს, მაინც პირველი ვიდეოა და ცოტა ნუ ღელავს მაინც და აფადიეთ პირველ ჯერ. კარგი, ნუ ახლა ვსიო, აი აქ ფრთხილად. ვსიო, ფრთხილად, ფრთხილად გავიქეცით, გავიქეცით. ჩქარა, ვაიმე გადავრჩი. ვსიო. მე ვსიო, სწრაფად, სწრაფად მეგობრებო. ვსიო, ჩქარა, ჩქარა. так სწრაფად, სწრაფად, სწრაფად. მე კიბეებზე ვარ უკვე. დაგიჭირეს? არა. მეც მეგობრებო, ჩემ მეგობარ ნეოსთან ერთად უკვე კიბეებზე ვართ და ავდივართ. აქ უბრალოდ ლიფტია. მეც მოვდივარ. ხო, ჩვენთან უბრალოდ სხვადასხვა ნეოებაა. კარგი, ეხლა უნდა დავლიოთ ეს ელექსირი, ასე? არა, ელექსირი კი არა, ენერგეტიკული სასმელი, ხო? გოგომ ჩამაგდო. გოგო როგორ გაბედე რომ ჩემი მეგობარი ჩააგდო? ვაიმე მე თვითონ ჩავარდი. ე ორივენი ერთად მოვხდით. კარგი მეგობრებო, არ მოვაქციოთ საერთოდ. დაგელოდება. ყურადღება საერთოდ. იმიტომ რომ მე არ ჩან მაშინ. გავიაროთ საერთოდ რა. შენ გარეშე მე არ ისევ ჩავარდი. და ფრთხილად მეგობრებო, ჩვენ უკვე თითქმის ეს გავიარეთ. ვაიმე, კინაღამ ჩავარდი. ფუფ და მეგობრებო, ფრთხილად, მე ეხლა ძალიან ვნერვიულობ. ფრთხილად, ფრთხილად. ფრთხილად და всё, გავიარე. ეფექტი გაგვიქრა. მორჩა. ახლა ავიდეთ მაღლა. მეგობრებო, დავაჭიროთ მაგ ღილაკს. ავიღოთ ეს საფეხურები. დავაჭიროთ ამ ღილაკს, რომელიც შიგნით იყო, ავიღოთ ეს კიბე და წავედით. დავაგდოთ აქა და ავედით ზემოთ. დავაგდოთ. კაი მეგობრებო, ნუ იცი. ა კიდევ ვენტილატორით. და მეგობრებო, ეს ისე არ თუ იხტუნებ, უფრო ჩქარა წახვალ. ვიცი ხო, მაგრამ ფრთხილად იყავი აქ, თორე ძნელია. ვაიმე, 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 წინაღამ ჩავარდი. ჩავარდი. ამ ტრუტებზე. так ნეო, ძალიან ფრთხილად იყავი, იმიტომ რომ ნუ შენ თვითონ იცი ეს ტრუბები ცოტა რაღაცნაირი რთულია. так, მაგრამ მე არც ისე მირთულდება. так, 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 მეგობრებო. ფრთხილად, так, ფრთხილად. ფუფ. всё, წავიდეთ. всё, всё, ეს სირთულე უკვე დაგვიმთავრდა. ეხლა ეს ვენტილები უნდა ახლა კიდევ ერთი სამწუხაროდ დამოვიწყდა. აი აქედანვე შეიძლება აქ ჩახტუმა შემდეგ. ვიცი მე მეგობარო. ოი, და მოუკვდი. მე ეხლა ანუ ი პირდაპირ მე ბოლოსკენ მივდივარ და უკვე ჩავარდები. всё, გავხსენი. მეგობარო, დამიცადე. მე ეხლა უნდა ამ საფეხურებზე ამოვიდე უბრალოდ. და საერთოდ გავიდე მაგ ოთახიდან. თუ შეიძლება დამელოდე, იმიტომ რომ მე აღარ ჩანვარ. აუცილებლად. ოი. მანდ ნუ გადირდიხარ. მეგობრებო, ჩავარდი. ეხლა თავი უნდა მოვიკლა, რომ ისევ ამ მაგ ადგილას აღმოვჩნდე. ნეო, დამიცადე თუ შეიძლება. შენს გარეშე არსად. ეხლა აქ უნდა გავიაროთ რამდენიმე ნაბიჯი და მორჩა. ოი, ნეო, კინაღამ ჩამაგდე. მეგობრებო, თუ გინდათ შემდეგ ვიდეოში უფრო აქტიურად ვისაუბრებ. თქვენი სურვილის. ხო, ეს მაინც უბრალოდ პირველი ვიდეოა ჩემთან, ჩემ მეგობართან ერთად და მაინც ცოტა ღელავს და მაგიტომაც აპატიეთ. წავედით ახლა ფრთხილად. ისე ეს არც ისეთი რთული ლეველია, რაც აქ უნდა აკეთო, უბრალოდ უნდა დააჭირო და მოკვდი. იმ ადგილას, სადაც ჩასავარდნებია. მე მეგობრებო, ეს პირველივე ცდაზე გავიარე და ეხლა ნეოს უნდა დაველოდო. მე კიდე მესამეზე მე მგონი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მოვკვდი. მიდი ნეო, მჯერა შენ. ეხლა იქ ზევით საფეხურებ. ნეო, ისე ხომ არ გინდა მე გაგიარო ესა? არა, მადლობა. ერთი. მეგობრებო, და თუ თქვენ გიკითხავთ ნეოსში როგორ უნდა გაუარო, იმას გეტყვით, რომ ეხლა ერთად ვზივართ და ყოველ წამს შემიძლია რომ მისი ტელეფონი ხო, ავიღო და გავუაროთ. ხო და ნეომ სწორედაც თქვა, რომ ერთმანეთს ვხედავთ. იმედია ცოტა ხანში ისე იქნება, რომ თქვენ მხოლოდ ერეკლეს არ დაინახავთ და რამდენ ერთი წლის შემდეგ ისე იქნება, ნეო, მიდი, მეც დამინახავთ და ერეკლესაც და არა მხოლოდ ისე, ნეო, რომ მე კამერა არ მაქვს. ნეო, ნუ მოდი რა, შენ გაგივლი. არა, მადლობა. ლაპარაკობ და მაგიტო. მე ანუ აი ბოლოა ეს არა, ძალიან გთხოვ გაიარე. ნუ всё, როგორც იქნა ნეო. თუ შეიძლება შენ ჩემს უკან იყავი, რომ ვიყო ვიდეოში. ახლა მაღლა. ხო. ასე ვთქვათ. მაღლა. მაგრამ მე გამიბაგა რატომღაც. და ხვდებით და აი აქ ვენტილაციაში. წინ იარე რომ დაგინახო ნეო. ახლა ეს ბოსი, მზარეული ბოსი. ჩქარა ავიღოთ ის ლაზერი, რომელიც იქ დგას. სწრაფად თორემ ეს ზარეული დაგვიჭერს. არ მოკვდე. მიდი, მიდი. არ მოვკვდები მე. всё, მე ავიღე ლაზერი. მე კიდევ ეხლა უნდა ავიღო. ასე ვთქვათ, ეს ლაზერი კი არა. ლაზერი კი არა, საჭმლის მსროლელია. აა, სწრაფად, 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 მე კიდევ ეხლა უნდა მოვკლა. მოკვდი უკვე. всё, უი. მეგობრებო, გამიბაგა. ფრთხილად ხედავ, სულ ხარ. აა, კი აქ ხარ, всё, всё, всё. всё, აი ეხლა მივდივართ თვითონ იმ ადგილას, სადაც უნდა წავიდეთ. აქ ახლა უნდა ჩავსრიალდეთ. ძალიან უცნაურად და დავიმტვრიოთ ყველაფერი, რაც კი გვაქვს. ფუ. უი. აბლივაქენ თვლად. всё, მოვედით. კარგი, ახლა ავიდეთ კიბეზე მართლა. და მე შენ გელოდოდი. და კი გასასვლელიც. შემდეგ ოთახში. შემდეგ ოთახში, ოღონდ გადმოbrunებულ დროპერში. მართალი ხარ. ოი, მე უკვე მოვკვდი. და დაწერეთ კომენტარებში რა ვიდეო გინდათ, რა Roblox-ის თამაშზე გინდათ გადავიღოთ. აუცილებლად. მაგას სწორედ ამბობს. ნეო. გელოდები. ნეო, მე უკვე თითქმის გავიარე, შენ ნუ ნერვი. და იცი მეგობრო რა ხდება? არაფერი. ა მე მეგობრებო. ფუ. всё. უკაცრავად თუ შეიძლება. ხო, წინ იარე ნეო. შემდეგში ამ პრობლემას მოვაბარებთ. ნეო, სად მიდიხარ? აქეთკენ უნდა გავიაროთ. აი აქეთ. ა, მივხვდი მეგობრებო. რა უნდა ვქნათ? ესე იგი, ადი ზემოთ ნეო. ა, კიბე ვერ დავინახე. ადი ზემოთ და იქ რაღაცა უნდა აიღო და დადგა იქა რომ გახვიდე შემდეგ. დროპ? უი, ჩამივარდა. მეც. ახლოს იმედია დაგვრჩება იმდენი ფიცარი, რომ არა, აქ უსასრულოა. არ არის უსასრულო. უსასრულოა, მე ისევ სამი მაქვს. всё, მე დავდე. მე რატომღაც, მაგრამ გადავარდი. ახლა რა ვქნა, მე კიდევ არ გავიჭედე. უნდა მოკვდე. მე არ მაქვს უსასრულო, სამწუხაროდ. ან შეიძლება ბაგია. მეგობრებო, ნუ ეხლა თუ არ ნუ მეგობრებო, ეს საერთოდ შესაძლებელია? კი. უბრალოდ ძალიან ეკრანის მიახლოებაც არ შეიძლება. და მე აი როგორ აი ამიხსენი რა, ნუ აი როგორ უნდა დადგა? აჰა, მე დავდგი, მაგრამ ახლა მეტი აღარ მაქვს და უსასრულო არ არის ჩემთან. всё. სტოპ, და აი აა, მოკვდი. მოიცა? აა, აგე გამიჩნდა, კნოპკაზე უნდა დაგვეჭირა. მე დავაჭირე. მოიცა, რატომ მე დავაჭირე და არ გამომდიოდა რატომღაც. ხო, მაგრამ იმეებს რასაც დადგავ, აქ ტელეპორტირდება და ყველაფერი თავიდან უნდა. მე მოკლედ მეგობრებო, ნუ აი არ გამოგდის. ერთი დავდგი. არ გამოგდის მეგობრებო. ჩვენ მგონი მაგას ახლა ვერ გავივლით. ნუ კარგი მეგობრებო, თუ ეხლა მაგ ვიდეოს ჩვენ ვერ გავდივართ საერთოდ, მე ამ ეხლა ამ ვიდეოს დავამთავრებ. არ დავავიწყდეთ ლაიკები და ჩემი არხის ხელმოწერა. ყველას ნახვამდის. გადმოვდივარ შენთან და მელოდე. აუცილებლად. ხო, всё მეგობრებო, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან გაცნობა, თქვენ ერეკლესთან ერთად ვიდეოს გადაღება და იმედია კიდევ ვნახავთ. ყველას ნახვამდის. ხო და მოკლედ ნახვამდის მეგობრებო.